ხმაურიანი აღმოჩნდა პარლამენტის წინაშე თია წულუკიანის გამოსვლა მინისტრის საათის ფორმატში გამართული მოსმენა ცალკეულ ოპონენტებთან სიტყვიერ დაპირისპირებაში გადაიზარდა კულტურისა და სპორტის მინისტრის განსაკუთრებით მწვავე კრიტიკის ობიექტებად კი გიორგი ვაშაძე და თაკო ჩარკვიანი გახდნენ. ვიცე-პრემიერმა დეპუტატებს ჩარკვიანის განცხადებების ჩანაწერებიც კი მოასმენინა. გელათის მონასტრის რესტავრაცია, ხელოვნების მუზეუმის მომავალი, თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელების ახალი კონკურსი, მწერალთა სახლი. გამოსვლის დროს გაჟღერდა ახალი ინიციატივებიც იყო წინა ხელისუფლების დროს მიღებული გადაწყვეტილებების მწვავე კრიტიკაც. 2012 წლამდე საელჩოებისთვის გადაცემული ექსპონატების ნაწილის დაკარგვის გამო მინისტრმა გამოძიების დაწყებაც დაანონსა. დაზოვეთ თავი და დამრთელოთ. თუ დაიღალეთ, მე თქვენ მოგეცით ქცევის რეცეპტი, წაბძანდით და წამოკოტრიალდით ლეიბზე. მინისტრის საათის ფორმატში თეა წულუკიანის მოსმენა პოლიტიკურ დებატებსა და სიტყვიერ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ოპოზიციამ წულუკიანის სიძულვილის ენის გამოყენებასა და არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულა. ხმაური მოყვა თაკო ჩარკვიანის გამოსვლასაც, რომელმაც დღეს ერთჯერადად ბოიკოტი შეწყვიტა და თეა წულუკიანის მოსმენას დაესწრო. თქვენ ანადგურებთ თარიღებს, რა ელის საქართველოს თარიღს, ანუ ოქროს ფონდს, რომელიც პრაქტიკულად ჩვენი იდენტიფიცირების საშუალებას გვაძლევს. ეს მანდატი იმ დღიდან არ არსებობს, როდესაც ვიცი რომ გაყალბებულ პარლამენტში შეპროწიალდიო, რა სიტყვა? ხალბატონო თამა, აცადეთ საუბარი. რატომ შეპროწიალდით? ხალბატონო თამა. როგორ იქცევა ვიღაცას მიკროფონებს ართვევს, კარავს, სადღაც შეხტება რაღაცას შვება. ის ცანცარზე ლაპარაკობს, ეს ბუჩქის ძირას ამოსული უკულტურო ია განა ასეთ შეურაცხყოფას რომ აყენებს მთელ საზოგადოებას, ის განა ქალბატონად იწოდება. მოგწონთ თუ არ მოგწონთ, აცადეთ. ეს უფრო არის შოუ, ხალბატონო, აცადეთ. შოუ კულტურის ნაწილია, რას ბრძანებთ ბატონო? მე შოუს მინისტრიც ვარ. არ მოგწონთ რომ ისმენთ? თქვენ გისმენდათ ქვეყანა თქვენს ხავილს და კოტრიალის მოწოდებას გამზირზე და იმის ზახილს რომ როგორ შეიძლება ქალბატონად იწოდებოდეო. მე მინდა არაცნობიერი კოტრიალის ნაწილში თქვენსკენ მოიკითხეთ. საგანძურზე წუხილი თქვენგან არ მახსენდება ქალბატონო თაკო, სანამ არ გაპოლიტიკოსდებოდით. და ვინც თქვენ ძალით გაგაპოლიტიკოსalt, იმას მიეცემა ქართული ოცნების და ჩემი დიდი ცოდვა. მე არ ვიყო კულტურული მინისტრი, თუ თქვენ არ გაჩუქოთ ერთი დიდი ლეიბი, იმიტომ რომ მეტი მიღწევა თქვენ პოლიტიკაში არ გექნებათ. მწერალთა სახლთან და ჩაშლილ ლიტერატურულ კონკურს ლიტერასთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვებზე თეა წულუკიანმა ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი გაიხსენა. ასევე აღნიშნა, რომ სამინისტრო ახალ ლიტერატურულ კონკურსებს შექმნის და ლიტერას აღარ დაიბრუნებს. მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივაცია უდევთ სარჩულად თქვენს დამოკიდებულებას კონკურსი ლიტერასთან დაკავშირებით. თქვენ თქვით, რომ არაპირებთ წერლობას და კარგია მინისტრისგან, რომელმაც ჟურნალისტს მიკროფონი გამოგლიჯა, ალბათ არც ის გაგვიკვირდება, რომ არ ვიცი, კალმები აეცალა ქართველი მწერლებისთვის და კარგია, რომ ამას არაპირებთ. ეს კულტურის მინისტრობა კი არა, ეს არის უკულტურობის მინისტრობა, ისე სიმართლე რო გითხრათ, რაც თქვენ დღეს წარმოაჩინეთ აქ. და მართლა საოცრებაა, რომ კულტურის სფეროს თქვენ წარმოადგენთ დღეს საქართველოში. მწერალთა სახლთან დაკავშირებით რას აპირებთ? 3 დეკემბერს 2013 წლის გიორგი ვაშაძის აგებული იუსტიციის სახლის სახურავი ჩამომენგრა თავზე, იმიტომ რომ ბატონმა დავით აღმაშენებელმა ისე აშენა ეს იუსტიციის სახლი, რომ სოკოებს რომ ეძახიან თბილისელები და არა მხოლოდ, რომ აი პეტალებში, რომელიც სახურავია, ეს არის რეალურად შიგნით ჰაერია იმ სახურავში. 2007 წელი დგას ქალბატონო სალომე, ხო და ღამის 4 საათზე სპეცნაზი თქვენი ხელისუფლების დროს შეიჭრა მწერალთა კავშირში. იქიდან გამოყარა მწერლები, შემდეგ ტაშფანდურის თანხლებით შექმნეს ამ შენობაში მწერალთა სახლი, რომელიც დღემდე იმ მწერალთა კავშირის დროინდელ მწერლებს არ უშვებს შენობაში. მწერალთა სახლის ამჟამინდელ შენობას ასევე აქვს პრობლემა და ჩვენ 90,000 ლარამდე უკვე დავხარჯეთ, რომ გამაგრების და შველის პროცედურები დაგვეფინანსებინა, ასევე მათ პროექტებს
ვაფინანსებთ, თუმცა ლიტერას, რომელიც კეზერაშვილის პრემია გახდა, რა თქმა უნდა, სამინისტრო არ დაიბრუნებს. ქალბატონი სალომე ამბობს, ირაკლი ალასანიას პარტიაში რო იყავი, თავისი სოპრანოთი თუ რა ხმა არ ვიცი, ისმის აქ, მაგრამ იქ არ ისმის. ხო არ ვიცი, ვერ გაგზომეთ და გაგზომავთ მომავალში და იქნებ დაგასაქმოთ კიდეც. ირაკლი ალასანია კაცის მკვლელი არ ყოფილა არასდროს, მაგრამ თქვენი გალიაში მჯდომი ბელადი, რომელსაც ბრიუსელში იცავდით, კაცის მკვლელი იყო და ახლა ცოლის დაპატიმრებას ითხოვს და დავრუნდები. 2022 წლის მთავარ გამოწვევად თეა წულუკიანმა გელათი და შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი დაასახელა. მისი თქმით, ამჟამად მიმდინარეობს პროექტის შემუშავება კონსტრუქტორების მიერ იმისათვის, რომ გაირკვეს რა ფორმით არის ხელოვნების მუზეუმის გადარჩენა შესაძლებელი. წულუკიანი აცხადებს, რომ 2012 წლამდე საელჩოებისათვის გადაცემული 117 ექსპონატიდან სავარაუდოდ 53 დაკარგულია, რაზეც სავარაუდოდ გამოძიება დაიწყება. გელათთან დაკავშირებით მინისტრმა ხარვეზიან პროექტსა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს გულგრილობაზეც ისაუბრა. ვინმე დაისაჯა იმ მავნებლობისთვის, იმ რაღაც ენით აუწერელი მავნებლობისთვის, რაც ჩაიდინეს გელათში. პრობლემა პირველი იყო ხარვეზიანი პროექტი, კრამიტი, რომელიც დაიგო სახურავზე, დაიგო ისე, რომ ექსპერტიზა მას არ ჩასტარებია. ვშიშობ, რომ ის კრამიტის სახურავი, რომელიც ძირითად ტაძარზე არის მოწყობილი, ეგრეთ წოდებული დუღაბი თურთ იქნება თავის დროზე მოსახსნელი. არ მომერიდება და ვიტყვი, მინისტრის სტატუსითაც კი მე გამიჭირდა ძეგლთა დაცვის სააგენტოსთან ბრჭყალებში თუ ბრჭყალებოდ ბრძოლა და მათთვის იმის შეგნებინება, რომ არ შეიძლება ძეგლზე მუშაობდეს უბრალო მუშა, რომელმაც შეიძლება გაგირემონტოთ შინ სამზარეულო. თვით საბჭოთა დროის კულტურის მინისტრი ეკატერინე ფურცევაც კი ახერხებდა, რომ ყოფილიყო ცოტა უფრო ტოლერანტული, ვიდრე თქვენ. დიდი არსებითი ფუნდამენტური აცდენაა. მე ვიმაჩნია, რომ ამის გამო პოლიტიკურად თავმოყვარე ადამიანი გადადგებოდა თანამდებობიდან. არმაც დასანანია. რა იყო თქვენი მთავარი მიღწევა, როდესაც თქვენ იყავით ჩვენი პარტიის აღმასრულებელი მდივანი, რომ საკუთარ თავს მანქანა უყიდეთ? მინისტრის მოხსენებას პოლიტიკური განცხადებებისას ოპოზიციამ საბრალდებო დასკვნა უწოდა. უმრავლესობამ კი ოპოზიცია თეა წულუკიანის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიაში დაადანაშაულა. რასაც თქვენ აქ გვიყვებოდით საათზე დიდი ხნის განმავლობაში, ეს არის საბრალდებო დასკვნა. საბრალდებო დასკვნა არის თქვენი წინამორბედების მიმართ, რომლებიც თქვენ ხელისუფლებას წარმოადგენდნენ. მთავარი გამოწვევა არის არაკომპეტენტურობა, არაკვალიფიციურობა და დანაშაულებრივი გულგრილობა, რომელიც ამ დარბაზში თქვენ თავად დაადასტურეთ, რომ წლების განმავლობაში ხდებოდა. და მე გეკითხებით, სად არის პასუხისმგებლობა ამ ადამიანების? მე მინდა ბოდიში მოვიხადო უბრალოდ იმისთვის, რაც თქვენ დღეს აქ მოისმინეთ. ეს არის მიუღებელი ადამიანურად და ეს არის ფსკერზე ქვემოთ. აბსოლუტურად დაუშვებელი ადამიანურობით. არ ვიცი, უბრალოდ ჰუმანიზმის, ქართველობის, პარლამენტარიზმის ნებისმიერ კრიტერიუმით სადაც არ უნდა თქვათ, რაც არ უნდა თქვათ. მოვადრო და ამ ყველაფერს მე გავიხსენებ. ვინ რა რჩევა, როდის მოგცა? იმისთვის, რომ თანაგვეცხოვრა, იმისთვის, რომ დაგვენდო. ეს იყო შეცდომა. ისაყვედურეთ, რამდენიც გინდათ ამ გულახდილობისთვის, ეს იყო შეცდომა. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ამით დავაკარგინეთ ბევრი დრო. ჩვენ დავხარჯეთ ჯანმრთელობა ამაზე, დავხარჯეთ ნერვები და დრო. არ უნდა ყოფილიყო არავითარი დანდობა და კანონით სამართლიანად ყველას უნდა მიზღოდა ის პასუხი, რასაც იმსახურებდა. გამოსვლის დასაწყისში თეა წულუკიანმა განაცხადა, რომ სამინისტრო 2021 წლის 19 მარტს შეიქმნა და მისი მოხსენება მხოლოდ 9 თვიან პერიოდს მოიცავს. საუბარი მან სპორტის სფეროში არსებული გამოწვევებით დაიწყო, თქვა, რომ 93 სპორტული ფედერაცია არსებობს და ისინი უთანასწორო მდგომარეობაში არიან, რაც გამოსასწორებელია. ისაუბრა სპორტის უნივერსიტეტის შენობის პრობლემებზე, რომელიც შესაძლოა აღდგენას აღარ დაექვემდებაროს. აღნიშნა, რომ ეროვნული მუზეუმების გაერთიანებამ არ გაამართლა. ასევე ჩამოთვალა ის პროექტები, რომლებიც სამინისტრომ დააფინანსა. მინისტრის საათი დღეს პარლამენტში შესვენების გარეშე წარიმართა და 8 საათს გაგრძელდა.